მოგესალმებით სულ, მე ვარ და დღეს მე გადავიღებ Brawl Stars და მოგესალმებით თვითონ დალაიქეთ და კომენტარით გამოწერეთ ჩემ და გააქტიურეთ ზარის ხელი შემოვიდო არ გამოტოვოთ. დღეს მე მეგობრებო, ვითამაშებ ახალი სკინით, ეს სკინი არის Connie Maxi, ვიყიდე 39 ჯემად. ძალიან ლამაზი სკინი არის და ძალიან საყვარელი სკინიც არის. ნუ დაახლოებით ორი კვირა თუ მეტი არა, ანუ არ მახსოვს, დიდი ხანია რაც ეს სკინი ვიყიდე, მაგრამ ვიდეოს გადაღებას ვერ ვახერხებდი. და არ არის პრობლემა, დღეს გადავიღებთ. ასე მეგობრებო, მინდა გითხრათ, აი ამ უნო ჩელენჯზე დავხარჯე რამოდენიმე ჯემი, რომ მეთქი უფასო ჩესტერს წავიღებ მეთქი, მაგრამ სამწუხაროდ ჩესტერი არ მომცა. მეგონა რომ ჯერ ბრაულერს მომცემდა და მერე სკინს მომცემდა, მაგრამ არ მომცა. მაგრამ როცა ჩესტერს ავიღებ, ეს სკინიც თან მექნება რა. მაგრამ რავი, მერე უკვე ანუ ცოტა არ იყოს მეწყინდა რა, რატო არა, ანუ ვიწვალე მე, მეთქი ბრაულერს მომცემს მეთქი, მაგრამ არ მომცა. კაი, მოდი პირველ ხელზე გადავიდეთ, სამ მეჩს ვითამაშებთ სოლო შოუდაუნზე და თან ამ სკინს 10 ბალიან სისტემიდან რამდენს დავუწერ, ნუ დიდი ალბათობით 10-ს დავუწერ რა, იმიტომ რომ ვიზუალურად უკვე 10-დან 10-ია და გასროლის ეფექტიც კარგი უნდა გქონდეს. ოუ, ოუ, მართლა რა ლამაზი გასროლის ეფექტი აქვს და ანუ ის ნახეთ გვერდზე თავთან გული რო ეხატება. აქ მოდი ვცვათ თამაშზე მოვახდინოთ კონცენტრაცია, ფრენკიმ უკვე გაანადგურა სპაიკი და აქ შეიძლება მეც გავანადგუროს ეხლა. მშვენიერი სუპერი იყო ფრენკ მომენტონა შენგან. კაი, სანამ აიჰილები, მოდი უცბად დაგრაშაო, რატომაც არა, მაგრამ გაიქცა, კაი, და უცბად ერთი პოვერ კუბი ავიღოთ, უფრო ძლიერი შევხვდეთ ფრენკს ჯობია. მაგრამ სამწუხაროდ ედგარი მოვიდა. არ გამომირაშა, ძალიან შეცდი, ძალიან შეცდი. რომ არ გამომირაშე. კაი, სად არის ფრენკი? ჩვენ ვეძებთ, აი ფრენკი 4 პოვერ კუბიანი არის უკვე. სუპერი გვაქვს და ნახოთ აბა სუპერს როცა ჩავრთოვთ, როგორ გამოიყენებს ამას. ნუ ეს მეგობრებო 150 ჯემიანი სკინი არის და აქ ორი ფრენკი თიმერობს? არა, აი უღალატა ერთმა ფრენკმა. ოპ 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 ოპ. კაი სუპერი. ოუ, გოუ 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 რო ეწერება ძალიან ლამაზი არის. როგორ მომწვდა აქამდე? არ ვიცი, ეს ფრენკი კაი წამოგიდე ერთი ხელი და ეს ფრენკი არის ძალიან ძლიერზე ძლიერი რა. ანუ ტიპს შანსი არ არის რომ გაანადგურო უკვე რა, იმიტომ რომ სიცოცხლეს რომ აკლებს, უფრო ჩქარა ურტყავს. კი, გასაძლიერებელი იყო ფრენკი რატომაც არა, იმიტომ რომ უროს მართლა ძალიან ნელა იქნევდა. მაგრამ აი ეგეთი გაძლიერებაც არ უნდოდა ჩემი აზრით რა. იმიტომ რომ ჰაიპერჩარჯი საერთოდ რას აკეთებს, ანუ რამხელა რადიუსზე აშეშებს ბრაულერებს. და თან აი ეს ძალიან სწრაფად რო ანუ მალ-მალე რო ურტყავს, ეგეც საერთოდ რა. აქ ძალიან ცუდად ვარ. არა, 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 აი რატო ვერ ვთამაშობ? რატო ვერ ვთამაშობ? არ მაინტერესებს სანამ ერთხელს არ მოვიგებ იქამდე არ დავანებებ ამ თამაშს თავს. აი ჩემი ბრალი იყო, აი რატო შევრაშე რა? კაი, არანაირი პრობლემა არ არის, მოგიჭმელი გავალ პირველ რაზე, უბრალოდ ორჯერ ზედიზედ მე-6 არის ძალიან ცუდი. ძალიან ცუდი. კაი, გვერდზე არის ჩესტერი. ჩესტერზე სულ ის ამბავი გამახსენდება, ტყუილად რო დავხარჯეთ, რომ ანუ მირჩევნა რომ თასებზე მეთამაშა რა. კაი, ამ ჩესტერს რა უნდა თუ მიდის იმ power cube-ზე მივიდეს და თუ არა და დამithმოს რა და დამithმო კიდევაც. კაი, სკინს რაც შეეხება, გასროლის ეფექტი ძალიან ლამაზი არის. თავთან ის გული რო ეხატება, მშვენიერია და მე მგონი გულებს ისვლის ისედაც. და ანუ ძირსაც აი ნახეთ, აი მე ხა კიდეც გავარტყავ. და ხან ძირს გულები, ხო, აი გულები რო იყრება ჩემს წინ ნახეთ რა. ძალიან ლამაზი სკინი არის, საყვარელი სკინიც არის, რატომაც არა. და მე ამ სკინს 10-დან 10 დავუწერდი რა. აქ ფრენკი ვინ არის კაცო? სპაიკია და ვიღაც ეფაითება, მე მგონი. ოპ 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 მე მგონი ბარლი უნდა მეთქვა, მაგრამ არ არის ბარლი. აქ რანაირი გაჯედი გამოიყენა, ვერ მივხვდი. ის ვინ არის კაცო? იქით ვინ კემპერობს, კი არა, ვინ რაშავს? აქ შევიდა, კაი. ის იყო? ალბათ იყო, რა ქვია, იმ ბრაულერების სახელი რატო დამოვიწყდა, აზრზე ვერ მოვდივარ. ის იყო, აი, ჰენკი იყო. აქეთ არის ბული, ჩესტერი განადგურდა, სპაიკი, აქეთ არის ჩაკი და კიდე ვინ არის? ეხლა დამერხა, აი. ეხლა ძალიან დამირხა. კაი, რაც შეიძლება მალე უნდა ავივსოთ ჩვენ სუპერი. რო რამე იმ ბულმა რო გამომირაშოს, გავანადგურო, კარგი აქ ორი ტყვია გავარტყი. კიდე ორი ტყვია მინდა და ეგ არის. მიდი, რატო არ მესროლე? აბა ტოპ ოთხში ვარ. აქ კარგად გადაარაშეს ერთმანეთი. მე მოვკალი საერთოდ ბული. აუ ხო არ გადავ ერთი ტყვიით მოკვდა. ვახ, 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 ვახ. რამდენ ხანია რაც ვიდეოს ვიღებ? 5 წუთი. კაი, წამოვიდეთ ჯერ მენიუში, ლობიში, ასე რომ დავარქვათ. და აქედან გავსტარტოთ რა, იქნებ ესე მაინც მოვიგოთ. მეგობრებო, თქვენ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარის ღილაკის გააქტიურება არ დაგავიწყდეთ, და ჩემი ჯგუფი არ გამოტოვოთ. კაი, დავიწყოთ ჩვენი უკვე მეოთხე მეჩი და იმედი მაქვს ამ მეჩს მაინც მოვიგებთ. კაი, შუაში შესვლას აზრი არა აქვს, იმიტომ რომ თუ აქვს აზრი. კაი, წამო შევიდეთ რატომაც არა. იქნებ power cube-ები მოვტეხოთ. კაი, ერთი power cube ავიღეთ მშვენიერია, ორი power cube-საც დიდი ალბათობით ავიღებ. ასეც არის. სამი power cube-საც ავიღებ, რატომაც არა. 113, ოპ, ოპ, ეს კემპერი რატო კემპერობს? ანუ რატო კემპერობენ, ვერ ხვდები უბრალოდ. რა არ ჯობია რომ გარაშო ვინმე? აი ხა დამერხა. ლილი სუპერს ივსებს, აივსო კიდევაც. ვის ადისლაიქებდო? კაი, მე რო აქეთ შევალო თუ იცი ლილი. კაი, ეს არ მომწონს, ლილი გაქრება ეხლა ალბათ. აქეთ არის დაინამაიქ, წამო დაინამაიქ დავიჭიროთ, რატომაც არა. თან ოთხი power cube აქვს, ამის ოთხი power cube მე გამომადგება. ვახ, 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 კიდე კაი, ასე წამოვიდა, ოპა, მაქსი, სამი მაქსია და ოპ, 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 ოპ. ნუ სამი მაქსი ვიყავით, მაგრამ ერთი განადგურა ლილიმ. კაი, ლილი ისევ სუპერს ივსებს, ჯობია გამოვეცალოთ. მიდი შენ ის რა ქვია ამ ბროლერს, რა ქვია გამოვეცალ. მიდი, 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 გავანადგუროთ. მე აქედან არ გამოვუშვებ, შენ მანდ დამეხმარე და განადგურდება ასე მარტივად. ო მაქსიმ, საიდან მირაშ? სად გადავრჩი? ხო არ გადავრჩი. ოპ, ქვემოთ ლოლა არის. თუ ხო, ლოლა ქვია ამას, ემზი რატო უნდა მეთქვა, არ ვიცი. ნახე რა მოგატყუე, ნახე რა მოგატყუე. ნახე როგორ გამანადგუროს. კი ბატონო, გამანადგურა. მე მგონი მეოთხეზე გავედი რა, მაგრამ ჩემი ბრალიც იყო ძალიან მერე, ანუ რატომ მერვაში აღარ ვიცი. კაი რა, არ არის დღეს ჩემი დღე, ვერ ვთამაშობ რაღაც. მაგრამ არა უშავს, რაღაც მთავარი თასები ხო არ მოვიმატე, ისა ხო არ დავიკელით. აი ნახე, ხო არ მოვიმატე მეთქი, რაც მთავარია, პირიქით. რაც მთავარია თასები არ დავიკელი და პირიქით მოვიმატე. მოკლედ მეგობრებო, ხო, მოდი ამ სკინს ჯერ შევაფასებ და მერე დაგიბრუნდებით. ვიზუალურად ძალიან საყვარელი სკინი არის და ლამაზი სკინი არის. გასროლის ეფექტიც მშვენიერი აქვს და სუპერს გამოყენების დროსაც ის გო-გო რო ეწერება, ეგეც ძალიან კარგი არის რა. და მე ამ სკინს 10-დან 10 დავუწერდი, რატომაც არა. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის ეს ხო მოგიზამთ ეს დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის ხილაკაც, შემდგომი არ გამოვდოთ. მე კი შეგხვდებით მომდევნო ვიდეოში. დროებით.